Ha. Հաշվումնա թեորիուլատ ჩვენ կուզուլատ մոյքչի քարակտերի պրոբլեմա արսեոս մագրամ ամիս արմոդգինա տալենտելիա ուփրու յուլի արմոսադգենիա მეორე մոդել ու ყველაფერი ჩატარდეს სწორედ და მათ ბარიერები ვერ გადალახავთ ეს ուփრու იულია ვიდრე ის რომ მათ უმრავლესობა მიიღოს აი ეს ուփრու იული წარმოსადგენია გაცილებით რომ მათ ვერ გადალახონ ბარიერი ვიდრე ის რომ უეცრად ნაცვლად მოძრაობა ხებულოს 50%-ზე მეტი ახლა ეს რო იმ ხელა აბსურდია ხალხ საჯარო მოხელეებში საჯარო მოხელეებში კიდაც კუდი აიღეს კიდაც პოლიცია აიღეს კიდაც რომელი პროკურატურა აიღეს ახლა ხმაური მოდი ჩვენ არ ახვართ ეს აგენტები და არც მუშაობთ მაგალითად შეგნებულობთ რომ გვინდა თუ არ გვინდა სიტუაციიდან და შემოდის ინფორმაცია არავის არ უნდა ამათი დანახვა არავის არ უნდა ამათი გაგონება მე ოდესღაც პირველ პრეს კონფერენციაზე ვთქვი და ამერიკელებმა ხოვეს რომ იქნებ აღარ გაინეორო საკუთარ დედას აღარ მიწიზებ იმას არ მოგდის შორები იმასაც პრობლემები აქვს რომ იცით ეხლა მე ვარ გაინეორო ყველგან ყველაფერი აღარავის აღარ უნდა ეს კაცი ამ ერთი ჯგუფის გარდა ვინც პირდაპირ დამოკიდებულია ვისაც სისხლის სამართლის საქმე აქვს ჩადენილი ეს რამდენი შეიძლება იყოს ეს არის 100 კაცი ანუ 1000 კაცი მე თვითონ არა ეს 1000 კაცი რამდენი პროცენტი ამოჩივა სხვას არავის აღარ აინტერესებს ახლა ესენი არავის საინტერესონი არანია არ არის საინტერესონი ბიზნესმენები უგნებავ ბიზნესმენებისთვის არ არიან საინტერესონი. არც ერთი სფეროსთვის, არც პოლიცია, არც პროკურატურა არავისთვის საინტერესონი არ არიან, გარდა იმისა, ვისაც კონკრეტულად ციცია რომ სისხლის სამართლის დანაშაული აქვს ჩადენილი და პირდაპირ ფულზე ზიან და ვერტიკალში არიან. ესეთი ხალხი არც ისეთი დევრია. სხვას როგორ წარმოგიდგენია თქვენ, რატომ უნდა მომდოდეს ესეთი ისთვის უნდა ჭირდება? ხო ყველა ხედავს რომ ყოწდება ნენელ ეს უკვე ცვლდება. ჩემთვის ეხლა ყველაზე დიდი პრობლემაა. ყველაზე ცუდი რასაც ველოდები და აი მაჟრონებს ესე რომ ვთქვა. აი ბიუჯეტი რა დაფუძნებს. მე წარმოვიდგენია სულ მოუწოდებ ყველა ტრიბუნიდან ამას. ესენი პროგრამებით ნუკი საუბრობენ. 9 წელიწადში ხელისუფლებაში არიან. ასეთმა ხელისუფლებამ ბიუჯეტი თუნდა იამაყოს. 2013 წლის ბიუჯეტი გამოდგითმეს ნორმალურია სექტემბერში კი არა, აგვისტოში უნდა კონდეს. უფრო ადრე უნდა იყოს ბიუჯეტი. გამოიტანონ ბიუჯეტი გაჩვენონ დაანგრეული ბიუჯეტია. ეს იციან შიგნით ჯგუფის წევრებმა ყველა მიიციან საჯარო მოხელეებმა ძალიან ბევრმა იცის რომ სამსახურს ვეღარ შეენარჩუნებენ ამ ადგილებში მაგრამ ეს ძალადობა რაც ხორციელდება და როგორც არის ეს სისტემა მეც არ ვიცი სხვა შეიძლება პოლიციელები თუმცა ორი ერთმანეთს ვერ ენდობიან ის იქაც ისეთ სისტემა აქვს დაგეგმილი სულ როტაციები აქვს ისეთი როტაციები აქვს დაგეგმილი ხო ეს სისტემა არის ეს მაგნიტი სისტემა ააგეს ამათ და ვინ არის იდეოლოგი რა ამაინდა ბატონო ბიჭო უნდა კითხოთ რა ხელებად ერთი წამი უნდა კითხოთ რა სოციალურ ცენტრში ქსელებში განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ხდება ხოლმე ხელისუფლების გადაჭრების მიერ აპელირება რომ აი ქართული ოცნება ქურდებს შემოუშვებს ქვეყანაში გამოუშვებს სამინისტრიას გააკეთებს და მეტიც მე ხო საერთოდ მოვიწოდე ნახე სოციალურ ქსელ Facebook-ში ნახატი ქართული ოცნების ლოგო და შუაში ქურდი ანუ თქვენ რა პასუხი გაქვთ ეხლა მას ვიდეო ვიუნდება შემიგიფოთ პრინციპში პასუხი თვითონ გაქვთ ასეთ კითხოს მე რომ მისვამეთ, უნდა კონდეს რაღაც საფუძველი. გასაგებია რომ ისინი აცილებენ, მაგრამ ჟურნალისტი როდესაც მისვათ ესეთ კითხვებს. მე თქვენი კომენტარი აი იგივე იგორ გიორგაძესთან ასლანაბაშიძესთან. ისე რომ ამაზე პასუხი სერიოზული პასუხი როგორ შეიძლება რომ გავწიოთ. ჩემი ცხოვრების წესი, ჩემი ერთადერთი ინტერვიუ აი კითხეთ. როგორ ვიცხოვრე მე რუსეთში და როგორ ვიბრძოდი კანონერებისთვის ქართული კაცი. ნახეთ ეს ერთი თვე არ ვეძავდა ამას ვედემოსი. აი კითხეთ, გაიგეთ როგორი პიროვნება ვარ მე. რა უქენი მარჩენებში ჩენამედის ნაშდომრაცია რომ იყო. ამის მემაბრალებდნენ და მთელი მაკონტროლებელი სტრუქტურები როგორ დაახდებოდა ეს ყველაფერი აღწერილია ამას მე ვერ ვიცურებდი ეს 7 წლის წინა დაიბეჭდა მოსკოვში და ერთი თვე ამოწმებდა ამას ვედემოსი და ერთი თვე ამოწმებდა რედაქტორმა ამერიკა და ბოდიში მომიხადა რომ ესეთი ადამიანი თუ არსებობდა საერთოდ ვერ წარმოგვედგინა და თანაც ქართველი და მოსკოვში საერთოდ ვერ წარმოგვედგინა ოღონდაც ერთზე ბოდიში მომიხდა თქვენ მოქმედებაზე თქვენს დამოკიდებულებას ვერ დაბეჭდავთ სხვა ყველაფერს ბეჭდავთ და დიდი ბოდი ერთი თვე ამოწმებდნენ ზუსტად არი კითხეთ ეს ქართველი როგორ შეიძლება მე კაცმა მაინც გასწი რა კაცმა სიუჟეტი პასუხი პრაჟილ ამას მომდი რუსეთში ყველგან და ყველას ვისაც ხდებოდი და როგორ შეიძლება ახლა რომ უეცრად ივანიშვილი მოდი ახლა ესეთი აბსურდია აღარ უნდა გაინიოთ მე ამას ვქოთ რა კი მაგრამ ის ადამიანებს რომ გასცეთ პასუხი ვის უნდა გასცეთ სააკაშო თუ გასცეთ ამას სააკაშო ის ეს არავის არ შეიძლება არც მას არ შეიძლება სააკაშო მე ყველაზე კარგი ანუ ეს იგორ გიორგაძე თვითონ დაკავშირებით ვიცით ბემპიანსი ამათივე ხალხი ზის ამათ ხალხს სპეციალური ჯგუფი შექმნილი ისინი აცელებენ ამას ეს ხალხი არის რეგიონებში რომელ ქართლს რომელ საქართველოს მოქალაქეს რა საფუძველი აქვს ივანე 21 წელიწადია ჩემ ქვეყანას მონასავით ვემსახურები და რაც შემიძლია პირველი $30,000 რაც ვიშოვნე იქიდან მოყოლებული სტუდენტებს უშვებდი და ფული არ მქონდა 400 ლარი რომ გამოვდან ეს საბუთები ყველაფერი დამაჩნია მე
ებრელი პარტნიორისგან ვის ეს რისკული და რომ ნახა რასაც ვაკეთებდი აღარ აიღო უკან. ანუ ის შიში რომ ასლან აბაში ძე. ის ისინაც მოხდა ეს ყველაფერი. კაცი, ასეთი ხელწერი უამრავი საბუთი გაქვს. ანუ სიტყვა როგორ ვარ რა ცხოვრობდი მე? უამრავი საბუთი ამის გაგაჩინეთ და უესოთ ეხლა ამას. და თქვენ რა ეჭვი გაქვთ ეხლა? მე არა გაქვთ ამ პირადად ეჭვი. შიში რომ იგორ გიორგაძე და ასლან აბაში დაბრუნდებიან ყოილია. ჩვენ გავხელი ხა აზრი გვაინტერესებს. და ეს ის აბსოლუტური კითხვები როგორ შეიძლება რომ დამისვათ მე? ჩნდება კაც რომელსაც პრეტენზია მაქვს რომ 1 გრამი ჩემს ცხოვრებაში შავი წერტილი არ არსებობს. 1 გრამი კავშირი არ არსებობს ჩემს კანონის საწინააღმდეგო. და აუცილებლად წაიკითხეთ ეს ინტერვიუ რა შეგვიძლია რუსეთში და საერთოდ ისეთი პრეცედენტები შეგვქონია რუსეთში აი SRF-ი ფონდი მუშის რასაც ქვია. პირაზე იძგა უკან დავაბრუნე მე ყველაზე საინტერესო ჩემი ობიექტი აღებული რომ ხოდა იქ წერი ეს არავინ არ მოფადიებს და ამას ვერ გიყვებით ამას ფასი არ აქვს ეს უკაცრავად. ამას ფასი არ აქვს. იქ ვერ მოიწყვებოდი იქ წაიკითხეთ ნახეთ Siemens-ის ნეფთინაი კომპანია ENCA სადაც Friedman-ი და რამდენიმე აი ხანი და რა ეს Wechselberg-ი აი პირველი მეორე მესამე მეოთხე ნომერი ჩემი ფულიც არის ნაკიდი და გამოვედი ხმაური რომ აწყო ეს ერია ინგაზეთში. გამოვედი ლამაზად 1800 წენინი. ისეთი რაღაცები მაქვს ის გაკეთებული. არცეთ ბანკს არ გადაუხდია ვალდებულებები, როდესაც დიფოლტი გამოხდა რუსეთში. ერთადერთი ბანკი თელ რუსეთს ნამუსი მოუწმინდა. რაც ქონდა გარეთ შემოვიტანე და ჩავდე ბანკში. რაც ქონდა ბანკში გაასუსტავე დიდმა ბანკებმა და გაიტანეს, იმიტომ რომ მათი ბრალეულობა არ იყო რაც მოხდა ის რუსეთში. ისე რომ ხელისუფლებამ გამოაცხადა. ბალევიც არ გადახდაზე, გადახდაზე უარი. ნებისმიერი ბანკი გაკოტრდებოდა დიდი. მე შემეძლო თავისუფლად დამეხურა და მომوارდნენ მე დიდი ბანკირები რას აკეთებ და როგორ აკეთებ. მე შევქმნი პრეცედენტი, რომ გადიოდა ფინანსამინისტრი მიწერი ესეც ინტერვიუში. და უკაცრავად რა აფურცხებდნენ სახეში მას და მთელი ევროპა და ამერიკა, რომ გადააკეთე რუსეთმა. და ეს ვინ ახარ და როგორი ხარ? და პრეცედენტს დაასახელებდა ჩემ ბანკს, ასის კრედიტი და წნარდებოდნენ და სწრებოდნენ, რომ პრეცედენტი შეიქმნა, ველაპარაკებოდი ნორმალური ენისა, ყველას ყველაფერი დაუბრუნდნენ. მოვიტანე გარეთ რაც ქონდა ბანკის გარეთ და ისიც ჩავდე ბანკში და აი ეს წერია იმ ინტერვიუში. როგორ შეიძლება ეს ინდიკაცი რომ აკავშირებს მე რომ რაღაც კრიმინალური სამყარო ან რაღაც ძველი დავაბრუნებ. აი ეგეც იყო საერთო პასუხი, შენ გაინტერესებს. კი. აი რა ხდება? აი რა ხდება ეხლა? რაც იტრიალა რამდენიმე დღე ტელევიზიებში, რა ხდებოდა ჩვენ ციხეებში და ნახეთ როგორ შემოაბრუნეს. პულის არ ხსენებდი სააკაშვილმა. ეს გადმოიტანა რომ ესენი მალავდნენ და არასახელოდ მაგრამ ჩემზე მინიშნება როცა გამოაქვეყნეს კაცო როცა გიგები რა საქმე მაქვს მე მაგას ალბათ საიდუმდა განება მაგით საიდუმდა ცოდნოდა ადრიალებს ამას რომ ჩვენზე გადმოიტანა აქცენტი რომ აი ესენი მალავდნენ და ჩვენ უკვე გაფხადა წინაბლანზე სამოუყარა განაშაულად თუ მერაბიშვილი საერთოდ გამოვიდა და თქვა რა ესენი თუ მოვლენო ნახე როგორ იცავს საუბარს ასწავლა სამკაზე დოლოთ ესე ციცრულებით ასწავლეს ორატორობა აბა როგორია რომ აი ამას მოიყვანდა და სულ ხელისუფლებაში ამათ რატომ მოყავს მაგალითად ჩვენ რომ დავიწყეთ თავიდან მოძრაობა რეგიონებში გასვლა რითაც მაგათი ბრიგადები დაფლობოდნენ და დაქირავებული ხალხი მე მაძახებდნენ რუსეთი არ გვინდა რუსი არ გვინდა რუსეთი შემოიყვანა სააკაშვილმა შემოუძვა რუსეთი ჯარს და შემოიყვანა და ოკუპაცია გაუკეთეს ტერიტორიებს აი ამას რაც თვითონ ჩაიგინა აი ახლა რასაც თვითონ აკეთებს ვიღაც ხავს მაგათ ოსტატურად ატრიალებენ და იმას მომავალში ჩვენ უნდა მოგვაწეროს იმას რომ იძახე საბჭოთა კავშირში არ დაგუაბრუნოს და ეს აბაშიძე არ შემოიყვანოს და კიდევ ვიღაცები არ შემოიყვანოს ეს კაცი საბჭოთა კავშირის უკან არის საკუთარი მენტალიტეტი ფეოდალიზმს ეთამაშება ნახეთ ჩადით რეგიონებში მე მოვიარე რეგიონი თუ კი რამე არსებობს ნებისმიერ კუთხე კუნძულში ამათი ერთი ან ორი წევრი მართავს მთლიანად იქ ხალხი მთლიანად მიჩაგრულია აი როგორც ცენტრალიზებულად საქართველოსში თქვენში რამდენიმე კაცი ჩამოსვალო, იცით ყველანი, ხო? ესენი იყოფენ თელქონებას, რაც შემოდის ძველ საქართველოსში. ესებია ყველა კუთხეებში. ქარიში ჩახვალ, ასში ჩახვალ, თუ იმერეთში სადაც გინებავთ ჩახვალ, ყველგან არიან, აი ხონში ვიხარ, ხონელები აღშფოთებული არიან ეს რაგვარია ეს კაცი, რა გოგოხიძე. აი ყველგან ეს ზესტაფუშიც ესეთი კაცი ხავს. ყველგან ყავს დასმული ფეოდალები. თავისი მენტალიტეტით ეს კაცი საბჭოთა კავშირის უკანაა კიდევ დასული ფეოდალიზმის ეთამაშება და მონობაში უნდა რომ შემოიდეს მონობა რა გააკეთა აი ეს მონოპოლიებს პირველი რასაც აი ბიზნესმენებს რასაც უკეთებს და გაცხადებას გაცხადებას რასაც უკეთებს ბიზნესს არ შევეხები მაგრამ მონოპოლიებს არ გავაჩერებ და აუცილებლად კონკურენტურ არიან ყველაზე კარგად ეგ ძალიან